ადამიანმა ძაღლების მოშინაურება ჯერ კიდევ ქვისხანაში 10000 წლის წინ დაიწყო. ძველ საბერძნეთსა და ძველ რომში კი ძაღლების გაწვრთნასა და ახალი ჯიშების გამოყვანას უფრო დიდ ყურადღებას აქცევდნენ. მაშინ ძაღლების რამდენიმე ჯიში არსებობდა. მომთაბარე ტომებში გავრცელებული იყო მწყემსების ძაღლები. უძველეს ასირიელებში კი ძირითადად მონადირე, ხოლო ბერძნებში ყველაზე პოპულარული პატარა მინიატურული ჯიშის ძაღლები იყო. ის, რასაც თავიდან უბრალოდ ძაღლის მოშინაურება ერქვა, მოგვიანებით მეცნიერებად იქცა. ეს კინოლოგიაა, რომელიც ძაღლის ანატომიას, ფიზიოლოგიას, მის მოვლასა და წვრთნას შეისწავლის. კინოლოგიის, როგორც მეცნიერების დარგის განვითარება მე-17 საუკუნიდან იწყება. მე-19 საუკუნის ბოლოს ევროპაში ძაღლების წვრთნის მეთოდოლოგიის შემუშავება დაიწყეს. გერმანელები პირველები იყვნენ, ვინც ძაღლების გონებრივ შესაძლებლობებს განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეს და მათი საომარ მოქმედებებში გამოყენებაც დაიწყეს. მე-20 საუკუნის დასაწყისში კი ძაღლებისადმი არაჰუმანური დამოკიდებულების გამო აუცილებელი გახდა კინოლოგიის ფედერაციის დაარსება, რომელიც ცხოველებს სასტიკი მოპყრობისგან დაიცავდა. ფედერაციის მიზანი ახალი ჯიშების გამოყვანა და მათი გაწვრთნაც იყო. 1911 წლის 22 მაისს ბელგიაში საერთაშორისო კინოლოგიის ფედერაცია დაფუძნდა. ის გერმანიის, ავსტრია-უნგრეთის, ბელგიის, საფრანგეთისა და ჰოლანდიის წარმომადგენლების ინიციატივით შეიქმნა. პირველი მსოფლიო ომის დროს კინოლოგთა ფედერაცია მუშაობა შეწყვიტა. თუმცა 1919 წელს ისევ აღდგა. 1921 წლიდან კი ფედერაციამ უფრო მასშტაბური სახე მიიღო და მასში მსოფლიოს სხვა ქვეყნებიც გაერთიანდა. დღეს უკვე კინოლოგიის საერთაშორისო ფედერაციის წევრი 86 ქვეყანაა. ფედერაციის წევრი ქვეყნების წარმომადგენლები წელიწადში რამდენჯერმე იკრიბებიან და ორგანიზაციისათვის მნიშვნელოვან საკითხებზე მსჯელობენ. სუფთა სისხლის მეძაღლეობის განვითარებისა და შენარჩუნების მიზნით ყოველწლიურად ახალი სტანდარტები იქმნება. პერიოდულად ფედერაცია სხვადასხვა საერთაშორისო გამოფენასა და ძაღლების თვისებების შემოწმების შედეგებს ამუშავებს. ასევე იქმნება საერთაშორისო გამოფენებისა და ღონისძიებების კალენდარი. ფედერაციის ეგიდით სხვადასხვა ქვეყანაში ჩემპიონატები ტარდება. ექსპერტები კი კონკრეტული ჯიშების სტანდარტებს აყალიბებენ და შესაბამის ტიტულს ანიჭებენ. 2012 წლის მონაცემებით კინოლოგიის საერთაშორისო ფედერაცია ძაღლის 343 ჯიშს აღიარებს. საქართველოში კინოლოგიის ფედერაცია 1991 წელს შეიქმნა. საერთაშორისო კინოლოგიის ორგანიზაციას კი 1997 წელს შეუერთდა.